Two SAP, so that's
निर्माता के द्वारा से कर विश्वविद्यालय से डॉक्टर ओलियम एक और को ट्रांसफॉर्मर सिस्टम्स थोमरस ए सिस्टम ऑफ ट्रांसफॉर्मेशन एफ टीम बॉडी की ट्रांसफॉर्मेशन का थोड़ा थोमर में हुई बहुत आम जो क्वेश्चन था इस लगे क्या रिस डालो दावत की लगती है सर्विस रिवर ट्रांसफॉर्म बोले आज को अरे इस कॉम्पेयर तो लगा दस टेक्नोलॉजी और आता जेंटर और जगह से दूर से जब भी आने स्पेशल करना स्वाद बोले आज क्या मुझे आता है इस टू इंडस्ट्रियल रेवोल्यूशन प्लस वन बुक प्रो इस मार्केट में देना क्या रहता है चाना स्वाद उन्हारे भी आदमी ने उन्हारे भी टेक्नोलॉजी का अंतर दूसरों से और बंदर टेक्नोलॉजी का अंतर बाद आदमी यानी सुना सिद्धांत मास किया रहना तो चलो मैं मस इखमारे बा რო თავის უნარები უფრო კარგად ან მიაღწიოს იმას უფრო მეც რაღაც მანქანის და თქვა ლეპტოპის დახმარებით მაღალკვალიფიციურ ადამიანს შეუძლია იმას უფრო მეტის გაკეთება ვიდრე მის გარეშე გააკეთდა. ანუ ამ მნიშვნელოვანი სხვაობის გამო ასევე შეიძლება დამოკიდებულება იმის მიმართ ტექნოლოგია საბოლოო ჯამში რა თქვა რა საბოლოო ჯამში რა შედეგი აქვს საქმის სტრუქტურაზე. ამ თქვა რატომ ანუ ერთი მნიშვნელოვანი სხვაობა სანამ ორი ძირითადი თეორია მიმოიხილოთ რამ ჩვენ ლექციის დროს რომელიც ხსნის რა კავშირი არსებობს ტექნოლოგიურ განვითარებასა და ეკონომიკურ განვითარებას შორის. მაგრამ მანამდე ანუ ერთი საკითხი იმის შესახებ რომ თუ ვამბობთ რომ ეთვისებრივი განსხვავება არის რატომ არის ანუ რატომ ვატო რატომ არის განსაკუთრებული ამ ტექნოლოგიურ ცვლილებაში ვიდრე თქვა მაშინ მეცხრამეტე რევოლუციის დროს. ამას დაკავშირებით ახლა ინტუიტური პირველი ფაზაც მთელი ადამიანთა თავში მოვიდეს არის ის რომ ამ მაშინ უკავ რეფორმა თვითონ დაი ის ყოველთვის დაფუძნებული რევოლუცია ეს იყო ეს არის ინფორმაციული ტექნოლოგიები და ალბათ თვითონ ფისერია განსხვავებულია მაგრამ ამ სფეროს ახლა ყველაზე ავტორიტეტული მკვლევარი და არონაკებული მაგალითად მიჩე მასაჩუსეტის ტექნიკურ უნივერსიტეტიდან ესეც საინტერესო მას ფალასობს ისე ვთქვათ ახსნას და ის ამბობს რაც რომ ყველანაირი ტექნოლოგიური ინოვაცია ან ტექნოლოგიებზე საუბრობ ინოვაცია და თვითონ საუბარი თავისთავად არის მიმართული ან ინოვაციას ამოძრავებს მოგების მოტივი ესე ამბობს ვიქტორი მოგების მოტივი. ანუ მეძავე ფიქრობს, რომ ინოვაცია იმ მიმართულებით წაიყვანოს, რომ მე ამ ინოვაციით კარგი მოგება ნახოს ამ რაღაც თავისი პროდუქტით. შესაბამისად, ის ამბობს, რომ მაგალითად 19 საუკუნეში, როდესაც აღწერეთ სიტუაცია, რომ შეიძლება და ნაკლებკვალიფიციური ადამიანები ყოფილიყვნენ ვიდრე თქვა მანამდე არსებული კედავი ან ხელოსანი, ის ამბობს, რომ ფაქტობრივად როგორ ინოვაცია და ძალა მეტად დამოკიდებულია იმაზე, რა ტიპის სამუშაო ძალა არის ძირითადად ეკონომიკაში. ანუ ცოტა მოწოდების მხრიდან ყურებს ამ ცვლილებებს. მაგალითად, ის ამბობს, რომ მე-19 საუკუნეში ზოგადად მოსაშრომის ძალაში ძალიან დიდი იყო დაბალკვალიფიციური სამუშაო ძალა. ანუ არ იყო უმაღლესი განათლება, არ იყო სახელმწიფო მისაწვდომი, არ იყო განათლებული და ძირითადად ეს იყო თან ერთად უკავშირებს ირლანდიიდან ხალხის შედინებას და გადასახლებას ბრიტანეთში და ამბობს, რომ ძალიან დიდი რაოდენობა იყო მშობლებს, რომელიც ნაკლებად კვალიფიციურდება და ამ შემთხვევაში მეწარმეთა საკმაოდ მოგებიანი იყო მათი გამოყენება სწორედ იმ კუთხეს, როგორც გამოიყენა. ანუ აჯერდებოდა მათი ეს ვთქვათ უმაღლესი ანთება. დარჩება მეოცე და 21 საუკუნეს ის ამბობს, რომ სიტუაცია შეიცვალა, უმაღლესი ანთება მეტად საწონია ზოგადად, ნუკა ძირითად ამერიკაზე საუბრობს, მაგრამ ზოგადად განვითარებულ ეკონომიკებზე საუბრობს, მაინც აგებულ და ამბობს, რომ სამუშაო ძალა უმაღლეს განათლებული, მაღალკვალიფიციური, ძალიან დიდი დაავადებით არის უკვე აქვს უკვე ასე ვთქვათ ეკონომიკაში. რაც აქვს შემდეგი ეფექტი. ანუ ერთი მხრივ ანუ თვითონ აგებული ეკონომისტია და ამბობს, რომ პირველ რიგში ამას შედეგი აქვს ის, რომ მოკლე ვადაში შევხედავთ, რადგანაც ძალიან დიდია მიწოდება, ასე ვთქვათ, უმაღლეს განათლებულების, მათზე მოთხოვნა მცირდება და მათი ხელფასი იკლებს. იმიტომ რომ ძალიან ბევრია ისეთი ეკონომიკაში, ანუ რადგანაც ვთქვათ, როგორც აღდგენა წმინდა ეკონომიკური მოთხოვნა მცირდება, მაგრამ ის ამბობს, რომ ეს არის მოკლევადიანი ეფექტი.
ანუ თავიდან როცა ეს მოხდება უცე იქნება მაგნა, მაგრამ იმის გამო რომ ზოგადად საზოგადოებაში ამდენი ადამიანი მომავლის განათლებით, ისინი თვითონ ხდებიან ინოვაციების მაპროვოცირებელი. ანუ თვითონ ესე იგი მეწარმე დაინტერესებული აწარმოს ისეთი პროდუქტი და ისეთი ინოვაცია ტექნას, რომელიც ისეთი ბანალური არ იქნება, ანუ იქნება ისეთი, რომელსაც გამოიყენებს მაღალ უმაღლეს განათლებული ადამიანი, მაღალ კვალიფიცირებული ადამიანი. ფაქტობრივად, ესე მოკლედ რომ ვთქვათ, იმის მიხედვით, როგორი განათლების მქონე ადამიანები არიან ძირითად საზოგადოებაში, ისინი თვითონ ხდებიან ტექნოლოგიური განათლების კიდე უფრო ბიძგის მიცემი. ახლა სტატისტიკურ მონაცემებში შეხედათ ემპირიულს, სხვათა შორის კარგად ემთხვევა ამ მართლებს, შეიძლება ვთქვათ, აგებულის ამ კეთებულებას. ანუ ის იკვლევდას, ის ესე იგი მისი ანალიზი არის 1970-იან წლებიდან 1990-იან წლებს ბოლო პერიოდი და საკმაოდ კარგად აიხსნება მისი თეორიით. ახლა თქვი უნდა შემდეგ გააკრიტიკეს რაც შემდეგ, მაგრამ ან ისტორიული ფაქტები რო ვთქვათ, ემპირიული ფაქტები უფრო სწორად, ზოგადად 1900-იან დაწყებული ამერიკის საზოგადოებაში თითქმის ყოველწლიურად იზრდებოდა უმაღლეს განათლებულების პროცენტული წერი. ანუ ყოველწლიურად იზრდება, იზრდება ანუ უფრო მეტი იღებს უმაღლეს განათლებას. და ასევე იზრდება მათი განათლების პრემიას. ანუ ამაში გულისხმობა ის, თუ რა ფინანსურ უფუგებას იღებენ მათი განათლებით. ანუ ესე იგი უმაღლეს განათლებულის შემოსავალი განსხვავდებოდა მეტია იმ მასთან შედარებით, ვისაც პაბლიკ კოლეჯში არ წასულა. რაც ხო, ან ეს პრემია, ახლების პრემია, ესე რომ დავარქვათ, იზრდებოდა და პირველი დიდი ბარგნა 1970-იან წლებში, 70-იდან დაიწყო. აგებული ამბობს, რომ სწორედ ანუ ეს არის ის პირველი მომენტი, როდესაც ძალიან დიდი მასა შევიდა, ვთქვათ, შორის ბაზაზე უმაღლეს განათლებულების და ეს ბარგნა მოხდა, ინტერპრეტირებული იქნებ. თუმცა 80-იანი წლებიდან ისევ დაიწყო ამ ადამიანების მათი ხელფასები, ეს მათი შადოქმად ისევ იწყებს ცდას. და სწორედ ამას უკავშირებს, რომ ეს 10-იანი ჩავარდა ეს მოკლე პერიოდი, რაც საჭირო იყო მის იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, ტექნოლოგიური ინოვაციები და ცვლილებები დაძრულიყო და შემდეგ ამ ხალხზე მოთხოვნა ესევ გაიზარდა. მოკლედ, ეს ახლა რაზეც ვსაუბრობ, ფაქტურად ფაქტურად წარმოადგენს ერთ-ერთი პირველი თეორიის შინაარს, კანონიკურ მოდელს ეძახიან, რომელიც სწორედ აი ამ უნარებიდან გამომდინარე ხსნის, რატომ შეიძლება ტექნოლოგიამ ხელი შეუწყოს ეკონომიკურ თანასწორობას. ანუ ძალიან ისე მარტივად რომ ვთქვათ, ის ამბობს, რომ ვთქვათ აი ბრევერმანის განსხვავებით, რომელიც 19 საუკუნეში ამბობდა, რომ პირიქით დესკენი ხდება და ადამიანებს ადამიანებზე აღარ მოითხოვება უნარები, კვალიფიკაცია და მომავლის განათლება. ამ შემთხვევაში ეს თეორია ამბობს, რომ პირიქით დღევანდელი ტექნოლოგიური ცვლილებების და ინოვაციების ფონზე ჭირდება პირიქით, რაც უფრო მაღალია შენი ეს ვთქვათ განათლების დონე და ქცევა, მით უფრო გაიზრდება შენი მაღალი შენი შემოსავალი. შესაბამისად, ვთქვათ, თქვენის ესე რომ გრაფიკულად წარმოვიდგენთ, ეს თეორია ამბობს, რომ იქიდან გამომდინარე, რომ აი ეს განათლების საკითხი ძალიან ცენტრალურია, ასე ვთქვათ, ამ თეორიაში, იმიტომ რომ ძალიან ეს ლოგეს კაცი, რომელიც ამ მიმართულებით ფუძემდებელია, ერთი ფრაზით გამოხატავს ფაქტურად ამ თეორიას, რომ ეს ამბობს, რომ ტექნოლოგიური განათლების სისწრაფეს და მეორე მხრივ იმ განათლების, სამშობლოს განათლების დონეს შორის არის ერთგვარი რბოლა. ანუ როგორც ესე ტექნოლოგიური განათლების დონე ასწრებს იმას, თუ რამდენად ასწრებს განათლების სისტემა შესაბამის უნარების მიცემას მომავალ სამშობლოსთვის. ანუ აქ ტექნოლოგიებზე ძალიან სწრაფად ვითარდება, შეიძლება ერთ ღამეში შეიცვალოს მოთხოვნა, მეთხამეში ან ერთ თვეში შეიცვალოს მოთხოვნა სამშობლოსთვის, მაშინ როცა განათლების სისტემაში კურიკულუმის ცვლილება სადიდრომდა და ადამიანი, როგორც თქვა, ორი წლის მერე დაამთავრებს თქვათ საინფორმაციო ტექნოლოგიების სწავლა, შეიძლება იმ დროისთვის უკვე ტექნოლოგია შეიძლება კეთილი იქნება. ანუ ამიტომაც ეს თეორია უკვე ამ კუთხით ამბობს, რომ ძალიან
შეიძლება თქვა ცივი არის იმ ადამიანების რიცხვი, ვინც აი მომოკლებს იმ მოთხოვნებს, რასაც ტექნოლოგიური განათლება სჭირდება და შეიძლება მისად ეს იქნება, უნებლიერია რომ იქნება განსხვავება ამ ხალხის სანაცვლებში აქვს მათ ვინც მოახერხა და მაღალ კვალიფიციურების ჯგუფში მოხვდა და მათ შორის ვინც შუაშია ან კიდევ მეტეს კუკი უფრო ასე ვთქვათ აბალ კვალიფიციურების რიგშია. მაგრამ ამ კანონიკურ მოდელს როგორც ეძახიან საკმაოდ ისეთია იწვევა საკმაოდ უპირველეს ცდილობა იყო ასისტენტ საკმაოდ ბანალური იყო. იმიტომ რომ ძალიან ბევრი კრიტიკის, ანუ რამდენიმე მაგალითი თქვა კრიტიკის, მაგალითად ერთ-ერთი პირველი იყო ქრონოლოგიური აღწერა. იმიტომ რომ ამ თეორიის მიხედვით მას უფრო ეს ინოვაციები და ტექნოლოგია წინ მიიწევს უფრო მეტი არის მოთხოვნა მაღალ კვალიფიციურ ადამიანებზე, მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ის ჩავარდა რომელსაც 70-იან წლებში სამ განათლების პრემიუმზე მოხდა სწორედ აი ამ ყველაზე დიდი ზრდა ეკონომიკური თანასწორობის ზრდა მაღალ და მაღალ კვალიფიციურ ადამიანებს შორის პირველად დაფიქსირდა მოხდა 70-იანებში, მაშინ როცა აი ეს ტექნოლოგიური ინოვაციები და კომპიუტერიზაცია ცოტა მოგვიანებით პერიოდში, ანუ ქრონოლოგიურად აღწერეთ მაგას. ამ თეორიის მიხედვით ჯერ ერთ უნდა მომხდარიყო, ჯერ ასე ვთქვათ ინოვაციური ბუმი უნდა მომხდარიყო და ამას უნდა მოყოლოდა მერე ასე ვთქვათ შემოსავლების ზრდა მაღალ და დაბალ კვალიფიციურ ადამიანებს შორის. მოკლედ ამ კრიტიკის და ამ ასე ვთქვათ ამ ფონზე უკვე ისე ვაკებობდი უნდა კიდევ სხვა ავტორებმა, სხვა შორის ყველას ადამიანი ძირითადად მასაჩუსეტის ტექნიკურ უნივერსიტეტში არის თავმოყრილი, ისე ვთქვათ ამ ძირითად წერს ამ თემაზე. შემომთავაზეს მეორე მოდელი, რომელიც უფრო დახვეწილია და უფრო ანუ პირველის გაგრძელება, მაგრამ უფრო დახვეწილია. და დახვეწილია რატო? იმიტომ რომ პირველ მოდელი საუბრობს მხოლოდ ადამიანების უნარებზე და ეს მოდელი, რომელსაც სამშობლოს პოლარიზაციის თეორიას ეძახიან, საუბრობს იმ სამშობლო დაავადებებზე, რის შესრულებაც ადამიანებს უწევთ ძალიან სამშობლო ადგილას. და ამ კონცეფციას გამოყოფენ სამ ჯგუფს. ეს არის ერთი არის არარუტინული კომპიუტერული შრომა, ანუ ამაში იგულისხმება საქმიანობა, მაღალ კვალიფიკაციას შეესაბამება, იმიტომ რომ არარუტინულია და კომპიუტერული ანუ კომპიუტერული უნარები ჭირდება, პროფესიონალები, მენეჯერები და ასე შემდეგ, ანუ ჯგუფია. არის არაკომპიუტერული ფიზიკური შრომა, უკეთესად არარუტინული ფიზიკური შრომა, რომელიც შეგვიძლია ვთქვათ, მაგალითი საკეთოდ ვთქვათ, შეესაბამება ვთქვათ დაბალ კვალიფიციურ შრომას, მაგალითად დამაგებლების ძიძების ასე შემდეგ, ანუ რომელიც არარუტინულია, მაგრამ მისი ავტომატიზება რთულია შესაბამისად. და რუტინული შრომა, რომელიც შეიძლება ორივე სახის იყოს, რომელსაც ისე ვთქვათ შუადგულში ათავსებენ. ანუ ძალიან მარტივად ვთქვათ, შრომის ბაზარი დაყოფილი სამ ჯგუფად: მაღალი, საშუალო და დაბალი. ოღონდ წინა მოდელის ყოფთა კვალიფიკაციების მიხედვით, მაგრამ უყურებდა მხოლოდ ადამიანების უნარებს. ამ შემთხვევაში საუბარია როგორი ტიპის სამუშაოს აკეთებს, რუტინულს თუ არარუტინულს. და ეს ძალიან განსხვავებული მომენტია, იმიტომ რომ იმის მიხედვით, რამდენად რუტინულია, განისაზღვრება რამდენად შეიძლება მისი ჩანაცვლება ტექნოლოგიით. ანუ რა სამუშაოები, რომელიც რუტინულია, ძალიან მარტივია მათი ავტომატიზება. მარტივად ვთქვათ, ეს არის ამ თეორიის საკონცო ასე ვთქვათ. და რას იწვევს ეს ყველაფერი? ეს ყველაფერი იწვევს ეს არის მონაცემები, როგორც 92-დან 2012 წლამდე საკმაოდ დიდი პერიოდი აღებული, ისტორიული პერიოდი, რომელშიც ჩანს, როგორ იცვლებოდა აი ამ სამი ჯგუფის მიხედვით დავყავით, ხო, ანუ ზოგადად იგივე ისინი, ანუ ფაქტობრივად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს პირველი ჯგუფი არის მაღალ კვალიფიციური, შუა და მე დაბალ კვალიფიციური. როგორც ხედავთ,
კლების ტენდენცია არის რუტინულ სამუშაო, რუტინულ სამუშაოში, ასე და კან რუტინულში ვინ აქ ვინ შეიძლება პროცესები არიან, მაგალითად კლერკული სამუშაოში შეიძლება ბუღალტერია, ან ის რომელიც ძალიან ბუღალტერი მაგალითად ახლა ანუ ექსელის და სხვა ეს ტექნოლოგიის გამოყენების შემდეგ ეს კალკულაცია და ესეც საქმიანობა ფაქტობრივად ავტომატიზებულ რეჟიმში გადადის, ანუ შეიძლება სადღაც გაჭირდეს ადამიანი ერთი ნიგლაზე პირადი ერთი დაჭერი შესულეს ის საქმიანობა, რასაც აქამდე მოღალატეებს ვაქცევებს აკეთებდა ფუნქციაზე. ანუ ეს როლი აშკარად უკეთ არის კლების ტენდენცია, რაც ასე ვთქვათ ამ თეორიის თეორიას მიყვება, რომელიც ამბობს, რომ სამუშაო რომელიც რუტინულია, მათი ავტომატიზება მარტივად ხდება და ნელ-ნელ შუა ადგილი დაქრება, ანუ ეს არის ასე ვთქვათ მომავიცხება. და საინტერესო რა ხდება კიდეებში. ანუ კიდეებში როგორ ხდება ორივეგან არის ეს ტენდენცია, ანუ იზრდება როგორც მაღალი, ისე დაბალ კვალიფიციური. თუმცა ზის ანუ უფრო მეტად იზრდება მაღალ კვალიფიციური, როგორც ხედავთ. ანუ 20-25-მდე, მაშინ როცა ის 15-30-მდე გაიზარდა. ეს მაჩვენებლები ხო არის მხოლოდ ამერიკის მაგალითია, ევროპის მაგალითი თალკე არ არის წარმოებული, მაგრამ ზუსტად იგივე ტრენდია თითქმის მთელს ევროპაში, განსხვავება არის ქვეყნების მიხედვით, მაგალითად ძირითადად სკანდინავია მაგალითად ახერხებს და ცდილობს, რომ აი ეს გამოკვალიფიციური ადგილები მაინც ნაკლები ქონდეს, ან ხელფასებს მინაჩუნებს და თვითონ სუსტირებას აკეთებს, რომ ტალენტები უთანასწორობა არ მოიწვიოს. ანუ როგორ უკავშირდება ეს უთანასწორობას, მაგივად ვთქვათ იმითი, რომ თუ შუა დონე ხება და ფაქტიურად მაღალი და დაბალ კვალიფიციურზე მხოლოდ საუბარი, შესაბამისად მათ შორის ანასხაურები ანუ ძალიან დიდი სხვაობა თავისა და ამოშორის ანასხაურებაში და საბოლოო ჯამში ეს ვთქვათ ბაზილის სურათს, ეკონომიკური ტრანსფორმის სურათს. ლექციის დანაწყში ვიგებდა მეთქვა, რომ როცა ამ კავშირებზე საუბრობ, ეკონომიკური ტრანსფორმა როცა არის დამოკიდებული საბოლოო ვთქვათ საკითხთა საფასნით, რა თქმა უნდა, ბევრი სხვა ფაქტორია, რომელიც ტექნოლოგიური პროგრესის გარდა ბევრი სხვა ფაქტორი მუშაობს ასე ვთქვათ ამაზე, თუმცა ეს ვიცით და ალბათ საერთოდ პოტენციის ფარგლებში გაცხადებული ცენტრი ტექნოლოგიის ანალიზის. ოკეი, ამ სამუშაოებრივი პოლარიზაციის თემა საბოლოო ჯამში ძალიან ისეთი ხუნობაც არის, რომ ხუნობა რა შეიძლება ვურჩიოთ ჩვეულებრივ მოქალაქეს იმისის მომავლისთვის. ნახეთ თქვენი პროფესია ხდება თუ არა აი შუა გოლში რუტინულ რამდენად ადგილებს ავტომატიზირება. ისეთი სამეცნიერო შრომები რა სტატიების კი არის, სადაც მოცემულია პროფესიები, ჩამოთვლილია და მითითებულია, რომელი წლისთვის იგეგმება მათი გაქრობა, ასე ვთქვათ, რომ ვთქვათ იმ დროისთვის მოხდება მათი ეფექტი ავტომატიზირება. მაგალითად, ძალიან ბევრ ევროპის ძალიან ბევრ ქალაქში, მაღაზიებში ფაქტიურად აღარ არიან ესენი კონსულტანტები, რაც გამყიდველი გონები, მანიჭები, იმიტომ რომ რაღაც ავტომატიკას ამ მოდება ეს ესე ვთქვათ საუბარი. მაგრამ ახლა კავშირი თქვენთან ამხრივ გადის, მაგრამ საინტერესო რა არის, რომ სად მიდიან ეს ადამიანები, ვინც აი შუა ზოლში არიან. Ну, თქვით რომ აქ სამსახური შეიძლება გაქრა, მაგრამ სადაც უნდა წავიდნენ, ხო, ან ზემოთ ჯგუფში გადადიან, ან ქვემოთ ჯგუფში გადადიან. Ну, ამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არის ეგრევე კლუბები, ძალიან ბევრი. ზოგი ერთ სამოცდას მიმეორებს, ახლა საბოლოო ჩამოყალიბებული პასუხი არ არის, ძალიან საინტერესო ტენდენციები იკვეთება, რა თქმა უნდა, კლუბების მიხედვით, იმის ასე თქო და განსხვავებები არის ამერიკასა და კიდევ ევროპას შორის. მაგალითად, ერთ-ერთი ის თქვა საინტერესო რაც მახსენდება არის მაგალითად გენდერული სხვაობა. შტატებში ჩატარებული თქვა ერთ-ერთი ბოლო კლუბების მიხედვით, ამ შუა გოლიდან ქალები უფრო კარგად ახერხებენ მაღალკვალიფიციურ ჯგუფში გადასვლას და კაცები უფრო ქვეყნად სკესის მიხედვით თუ იყვით. სამუშაო ადგილების რაოდენობა იზრდება ძირითადად და უფრო მეტად დაბალკვალიფიციურ სექტორში.
ადამიანები, რომლებმაც რაღაც ინოვაცია შექმნეს ტექნოლოგიებში, ანუ ზუკერბერგი თუ სტივ ჯობსი თუ ასე შემდეგ, ის ერთეული ფიგურები, რომლებმაც ნახვაც მნიშვნელოვანი გამოვა მოხდეს ეს უკვე ტექნოლოგიურ განვითარებაში. Da, ისინი ამბობენ, რომ ასეთი ადამიანები ძალიან სწრაფად ფიგურებიან და ძალიან ფიგურებს აღფრთოვებენ, შეიძლება ფაქტად ამსახურებულადაც, იმიტომ რომ მათი Stephen Hawking ეხლა რა ანუ იგივე სუპერტალენტის თემა უკვე. ზოგი ამბობს, ხა, როგორ შევაფასებთ ამ მოვლენას, რა თქმა უნდა, გემოვნების საკითხია, ესე ვთქვი. მაგრამ ერთი ის არის, რომ როგორ უნდა უპასუხოს, ანუ არის ცდელობები და კრიმის შესახებ, როგორ უნდა უპასუხოს სოციალურმა პოლიტიკამ, რა თქმა უნდა, ქვეყანაში ამ ასეთ სიტუაციას. და არის ერთი მოსაზრება, რომ უნდა დავაწესოთ, თქვა, ზოგადად ти минимальный автоматизированный процесс, ну, если это как бы дистрибуции самая сложная. Тунца, ну, это фактор этих самахлебов, что я вам просто заинтересовал, но грам, я вот это вас надо договориться на сказать, что убралот минимальный вот самахлебов, себа, фактурат наказал сам адамянების, вот, шемопадри потенциал, ну, ჯობს მიჭერ მაგრამ ხდება ხელისთანას თუ დაუბრუნდები ვიდრე უბრალოდ გაფანტის კლასიური ბუდები ფილანი ეს პარეკალურისთვის. მაგრამ ეს სოციალურ პოლიტიკის საკითხი არ ეს თქვა პირდაპირ ამ სისტემა უბრალოდ საინტერესო არის თემი ასეთის რომ ამ ტექნოლოგიური ცვლილებების ფონზე რა პროცესებიც ვითარდება სრულიად მთლიანად მოითხოვს გადააზრებას თქვა კეთილდღეობის მოდელების თუ მთლიანად სოციალურ პოლიტიკის როგორ ახამდებს და განსაკუთრებით ეს უკავშირდება განვითარებას სამყაროსთან და ძირითადად გაჩვენებით ალერგიის მონაცემებს. ძალიან მარტივდის გამო, რომ მონაცემები განვითარებები ძირითადად იქნება ამ საკითხზე, განვითარებას სამყაროზე ძალიან ბევრი მეცადება, მაგრამ ფაქტორად ეს ინსაქციის ანალიზი, სტატისტიკა ფაქტორად არსებობს, მაგრამ ერთ საინტერესო ფაქტია, რომელიც ინტერესებს და დავასრულოს უკვე საუბარი. კერძოდ რა, მაგალითად თუ ძალიან ზედაპირული ანალიზით შეიძლება ითქვას, რომ თუ ტექნოლოგიურ განვითარებაზე და თანამედროვე საუბრობთ, განვითარება მსოფლიოში, ხა ვიცით, რომ ყველა და განვითარება და ტექნოლოგიები ძალიან ნიშოსაა, ხო, ანუ ახდება. და მაშინ საერთოდ ეს საკითხი, საერთოდ უნდა დავსვათ თუ არა განვითარებადი ქვეყნების შემთხვევაში. ჩემს უნდა დავსვათ, ნუ არ მაქვს ჩემი აზრით, ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორის გამო. როგორ ანუ ტექნოლოგიური განვითარების პროცესი შედის განვითარებად მსოფლიოში, ანუ ითარდება ინოვაციები და ტექნოლოგია, მაგრამ ისინი არიან მუდმივი. და კიდევ ერთ საინტერესო ფენომენი არის ის, რომ მაგალითად მსოფლიო ბანკის ერთ-ერთი ინიციატივა არის განვითარებად ქვეყნებში, როდესაც დასაქმების პროგრამებს მუშაობენ, არის რაზე, რომ ანუ ისემოდო კი განვითარებით ქვეყანა და უშიშობის ძალიან დიდი პრობლემაა და ამის შეიძლება ისე ვთქვათ უშუალოდ იმითი, რომ აქ არ აქ ამ
ამ დროს არსებულ სამუშაო ძალა მომამზადოთ იმისთვის, რომ მოხდეს ადაპტაცია. ვასწავლოთ ყველა პროცესის ტექნოლოგიები, პროგრამირება, კოდირება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ, რომ განვითარებულ ქვეყნებში არსებულ კომპანიებმა მას ადაპტაცია მოახდინონ. ეს უკვე დაწყებულია და ძალიან მაგალითად თუ ვასწავლოთ დანარჩენ პროცესს, მაგრამ ინდუიტს შემდეგ ძალიან დიდი ფიქრობს, რომ განვითარებულ სოფტვარი იგივე ადგილიდან იყოს აქტიურადაც ინდუიტს ძალიან თურია, იმიტომ რომ ინდუიტს მომწოვა ეს შანსი უკვე, მაგრამ ძალიან ბევრი საინტერესო და წარმატებული მაგალითია, შეიძლება ისე ნახოთ ეს პრაქტიკაში, მიქსის მაგალითი, ეგვიპტის მაგალითი, ელექტრომიგანის პროექტი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ანუ აი ამ განვითარებულ ქვეყნებში, ასე ვთქვათ, სწავლობა იმისა, რომ ესეც საუბარია აი სიმაზე, რომ გადანაც ტექნოლოგიური განვითარების შედეგად სამუშაოებს აჭირდება არ არიან ტერიტორიულად დეტერმინირებული და მისი მეგარტია შეიძლება იმუშაო, რატომაც არა გავაკეთოთ ეს განვითარებულ ქვეყნებში. ერთი მხრივ, ვთქვათ, შეფასების მიხედვით თუ ვთქვით, რატომაც არა, იმიტომ რომ აი იმ ხალხსაც მოზრდალი ვიდეო მუშაობა მოხდება ქვეყანაში, რატომაც არ არის ეს საშუალება, რომ დავდგოთ მეთოდები, ვისაც განათლება და კოდირება და მიმოს შემოსავალი. თუმცა ანუ რატომ მასენის განვითარებულ ქვეყნებში, იმიტომ რომ ეს ისევა ისევ უკავშირდება აი სოციალური პოლიტიკის და სოციალური დაცვის მექანიზმის ხელებს. იმიტომ რომ ეს ასე ვთქვათ ონლაინ სივრცეში გადატანილი ეს სამუშაო ადგილები, თქვა თქონდა ამ ადამიანებს ერთად დამატებით ბენეფიტებს ართავაზობს როგორც ტრადიციულ სამუშაო ადგილებზე დენა. თუმცა შემოსავალი არ აქვს. და ძალიან ასე ვთქვათ ყველაზე ბოლო სიტუაცია, თქვა ამ სფეროში, ამ არის სოციალური, გლობალური სოციალური მოდელის შექმნა, რაც მიიწევს ეს, რომ ასნიამობენ, რომ რადგანაც ეს სამუშაო ადგილები, სამუშაო მოდელები იქნება ის, რაც ახამდე იყო, თქვა პროცესის კომპანია გაძლევს ხელფას, გაძლევს კონტექსტს, მასურად და ასე შემდეგ. დღევანდელი ხელოვნებამდე, რაც დღეს რესტორანში მუშაობ, ხვალ ბარში და ასე განიცის და ასე შემდეგ, ასე შემდეგ, გავაკეთოთ, ასე ვთქვათ, გლობალური მსოფლიო მასშტაბის სოციალური კონტექსტი. ანუ ჩვენი ნებისმიერი საქმიანობა აღწერილი იყოს რაღაც გლობალურ კონტექსტში, ოღონდ არის ინვესტიცია და ამ შემთხვევაში შენ ნამუშევარი საათების მიხედვით განსხვავება არის თუ რა ტრადიციული მოდელი რაც არის სოციოლოგიის და რომ იმ რაღაც გლობალურ რაღაც საერთაშორისო ან ნებისმიერ შენ საათი დაიწყება მიუხედავად იმისა თქვა ნახევარ მანეთზე ეს რესტორანში მუშაობ და სამომოს კაფეში იმისთან იმის მიუხედავად სათანადო ამის შესაბამისად ანუ უფრო გასაგებია როდესაც დაწესებულში რომში ხარ ჩართული, მაგალითად არარელევანტურია შოპინგის თემა. იმიტომ რომ ამ შემთხვევაში შეიძლება ყველაზე მშობ რაღაც ფიქსირებული საათი. თუ რა არადეკვატურია, ასევე არადეკვატურია ჩართული დაზღვევის საათი და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რეალურად ყველაზე ახალ კონკრეტული კონტრაქტი საათი, შოპინგის საათი და მაგის. და ამის საპასუხოდ ასე ვთქვათ, თავაზობენ რა ჯერჯერ კიდევ ფუტბოლთანები სტატია არსებობს ამის ერთგულ, რომ გავაკეთოთ ეს მსოფლიო რაღაცა ქსელი, როდესაც შენ როცა თქვა ყველა შენ ამშევარ საათს დაიწყიდა, იქნება ერთი თუ ამჟამად არსებობს ქვეყანაში ერთი თქვა სოციალური ფონდი, არსებობს ერთი მსოფლიო სოციალური ფონდი, რომელიც დაიწყის და იმის შემდეგ მიცემს საწყობას. მოგეცი და უტოპიურ თემებს გადავედი. უტოპიური არ არის, ანუ ჩემი აზრით უტოპიური არ შეიძლება მასალიელობა იყოს, თუ გვინდა რომ მიმდინარე შრომის ბაზაზე, გლობალურ შრომის ბაზაზე მიმდინარე მოვლენებს დაცვის მექანიზმი შეიძლება ალბათ ასეთი იყოს მომავალი, მაგრამ მინდა თავსებს ამ მსოფლიო სოციალური დაცვის ფონდის ფუნქციას უკვე არის. გამჩერდებული დიდი მადლობა ყურადღებისთვის დავაწყოთ ანუ ჩვენ ვილაპარაკეთ ამერიკის მაგალითზე, საქართველოს მაგალითზე ვილაპარაკოთ, ანუ
ოპორტუნია საქართველოს კვალიფიკაციით. საერთოდ მომენტს საუბარი ხოლმე. ანუ როგორც ეს რაპირები თავდაპირველად გამოდგა განმარტებადი ფერტები და საქართველოს მეტეოროლოგიური ინსტიტუტი ასევე ვიდრო ტექნოლოგიური პროგრესის შედეგი ანუ სრულებები და დიდი სარაბაც ტექნოლოგიური ინოვაციების წარმო ინოვაციების რამდენად ამისახება ჩვენზე ვეთქოდი რომ თუნდაც იგივე პროექტები რომელიც გამოსოციზიარებული რომელიც ინოვაციების ახალისებაზეა მიმართული, მაგრამ ასევე ზოგადად იმის პოპულარიზაციაზე, რომ საუბრობ არის სამშობლოზე, ხოლო შენს ქვეყანაში ჯუბში ისე შეიძლება შეხვდე უთესზე და ნახო სამშობლოზე. ამ შემთხვევაში ჩემი მნიშვნელოვანია მონოპოლიის საკითხი. მე რაც სოფლიო სისტემების სიგნალს შევხედავ ამ საკითხს. უფრო პოლიტიკური რო გავხალთ, აი ეს საკითხი საინტერესო იქნება, რა ინტერესი შეიძლება გააჩნდეს მაგალითად ცენტრებს პერიფერიებთან მიმართებაში, ან ესე ვთქვა, არ განვითარების დონეზე, რა გავლენა გააჩნდეს. ჩემი აზრით, ან მონოპოლიის საკითხი ამ შემთხვევაში, ან თანამედროვე მონოპოლიის ამ ინოვაციებზე და ინფორმაციაზე დონეზე, ესე ვთქვა, გადამწყვეტია, ესე ვთქვა, რადგან არ შეგეძლოს, ესე ვთქვა, გლობალური კონკურენცია. ან თუკი მაგალითად ესეთი თანაბარი განვითარება იქნება ინოვაციურ ტექნოლოგიებში, ეს შესაბამისად დაწევს მოგებას, ხო, ცენტრში მაგალითად. აი, და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გრენტის ამოღების ვარიანტი უფრო, ესე ვთქვა, რა. ანუ აი ეს ინოვაციური საკითხებია, ჩვენ მაინც აი ამ დომინაციის პერსპექტივიდან შეგვიძლია დავინახოთ. ვიტყვე საჩვენო პროგრამებში მაგალითად როგორი პროგრამა ჩაუდის, რატომ მაგალითად საწყის ეტაპი არ ხდება მაგალითად საერთაშორისო ორგანიზაციებიდან სხვა თუმცა რატომ ახლა საქართველოში მაგალითად 90-იანიდან მოყოლებული ესე ვთქვა ორიენტირება ინდუსტრიულ პოლიტიკაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ როგორ აი მაგაზე ხო მაგ ანუ ერთი ვთქვა პირველი ეს მასალა არის ძალიან ცნობილი ასევე კაპიტალის ვარიაციის თეორია რომელიც სამსოფლის მასშტაბით ცნობს კარტელების სხვადასხვა ფორმების ასოცირებას. და არ ხუთი კრიტერიუმია, რომელთაც აღგებენ და ერთ-ერთი კრიტერიუმი არის R&D, ანუ კვლევა განვითარება და ინოვაციები. როგორ ხდება ინოვაციების განვითარება და მისი გავრცელება. და ამის მიხედვით თუ შეხედავთ, და ძალიან ბევრი ტიპოლოგია არსებობს, მაგრამ მას პატრიო წყაროც იყო და ისე გამოკერები, ვინც გააკეთეს ტიპოლოგია, თავიდან ზოგადად საუბრობდნენ მხოლოდ ლიბერალურ და კოორდინირებულ მოდელზე. ანუ ძალიან ისეთი ტრადიციული ტიპოტოპია, რომელიც არსებობს, რომელიც ამბობენ, რომ ლიბერალში, რა თქმა უნდა, ბაზარი დინამიურია და ინფორმაცია სინქრონის ველიდაც ტიპო იდეოტიკული მაგალითია, ასე ვთქვა, სადაც ძალიან სწრაფად ხდება იდეების გენერირება, ასევე ძალიან სწრაფად ხდება ძალიან ბევრი ელემენტი შეიძლება ძალიან ორი ხედა, ძალიან დინამიურია და მოქმედი ფუნდურია თავის ბაზარზე. შეიძლება ვთქვათ, აქ ინოვაციების გავრცელება ხდება ძალიან სწრაფად და ძალიან ხელმოწყობს ინოვაციების განვითარებას. კოორდინირებულ მოდელში ასევე მაგალითად აქ ვიზა კონტინენტალურ ევროპას მოიაზრებენ, რომელშიც საუბარია იმაზე, რომ ინოვაციების განდინება, ანუ იქ მაგალითად შეიძლება ერთმა ტიპმა მოგვეთაც აღმოჩინოს და მე ფიქრობ მის გადავხდით სხვა კომპანიაში წავდეს და ანუ იქ განვითაროს იქიდან გავინაროთ ძალიან თავისუფალი შემთხვევები. კოორდინატორის მოდელი რაც უფრო უფრო რეგულირებულია შემთხვევები, ეს ინოვაციის განვითარება ხდება უფრო ინტერნეტულად, უფრო რადიკალურად ხდება, აქ ხდება ინტერნეტულად, თუმცა აქაც ხდება. ანუ
ათი სიმართლე და შუძი ყველაზე ის ინტერესებს და ეს თეორიაში მაგას გერმანიზმა თალიცა მაგრამ არ უფრო თანამშრომლობის ესე ვთქვათ კოოპერაციის თემას გამოყოფა როდესაც კომპანიის თანამშრომლობისთვის რომ ერთობლივად მიაწონ მასივაც ეს მაგრამ ამის მერე ან ეს ორი სამყარო ეს ორი მოდელი უკვე განვითარებულ სამყაროზე და მაგრამ მესამე მოდელი რომელიც დამოკიდებულ საბაზრო ეკონომიკებზე საუბრობს და აღმოსავლეთ ეს ინტერნაციონალური კონფლიქტია მოთხოვნილება. ჩემს აზრით, ხო, ეს საშუალო დომინატორი ხდება ესე
მაგალითად აზიური გამოსულები და ლათინური გამოსულები და როგორ ვიქნებ საქართველოში თუ არ არის ამ სპეციფიკა რაღაც ასე. Ну, мне говори, как ты да, сын, а что вы собре, они спасли, а это кэрцо, что там вот адвилобри кэрцо, это сайта шорис, это вот, и сайта шорис, что ваш робот, как вы, а, может, как вы, где-то, где-то, начали, могли, где-то, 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 რომ მან განავითაროს კლება და ხელში აიღოს თქვათ ეს ინიციატივა ისი რომ პირველ რიგში კლება და განათლება და ინოვაციის განათლებაში თუმცა ნუ აქ ანუ მოკლედ რომ თქვა მე მგონი ანუ სამყარო ან ფოში კერძო შემთხვევაში უნდა გავყოთ მოკლედ ადგილობრივი თუ საერთაშორისო საერთაშორისოებს დაინტერესება ანუ ნაციონალურად შეხედავთ ისინი იყენებენ ისეთ სამუშაო ძალას ისეთ პროგრამებს სადაც შეიძლება სამუშაო ძალას გამოყენება ანუ ისეთ ეს დამდგენელობა თქვა ეს ასოკორის ინვესტორებს შეიძლება ქვეყანაში და ხო რა თქმა უნდა იაფი სამუშაო ძალა პირველ რიგში ამობენ მაგრამ მარტო იაფი სამუშაო ძალა არ არის ამას ჭირდება კვალიფიციური სამუშაო ძალა სამდროულად მაგრამ ამ კვალიფიკაციაზე მინიმუმებს თვითონ აბენწოს მაგას და სამ ენცებს შეგვარა და უფრო კვალიფიცირებული არის და ეს რო კვალიფიცირებული იყოს ეს ხალხი ეს უკვე ჩვენები სახელმწიფო მეგობრებს ამას წამყვანოს თუმცა ხა თუ ადგილობრივი კერძო ინიციატივები განსაკუთრებით ამას მე არ მოგყვება მაგ აშუძიათ ჩვენები შეუძლია და პირიქით თანამშრომლობა სახელმწიფოდან მაგრამ საქართველოს მაგალითზე თუ მიყვე ეს თანამშრომლობა აქტიურად მინისტრის ამ განაცხადებაზე საერთოდ საერთო ფაქტი პრობლემაში თორემ ლოკალურად განვითარებას პროგრამაში ვერდება განაცხადებული პოლიტიკის ცენტრალურ ეკონომიკურ განვითარებას განაცხადებს თორემ ეს განვითარებადი პროგრამის განაცხადების პოლიტიკა სპორტინდატურებში ანუ ეს ლანდის პროცესები და ამერიკის ამას კადრები მოახმოვავთ იგივე პროცესებში რაღაცა ის დაფის სუიტორის პროგრამების შესაძლებლობა რა ისე აღწერდა რომ ერთი გაკვირვებულად მეტარდება ფაზაზე და ეს იმპერიუმი ჩარვის გამო სულოხავთ ეს კადრები რა და წერალობის გრაფიკი და კვალიფიციური ისოიზდება ეს რუტინულ შრომად გადის და ეს დაბალი ანუ ესეც ხოლმე და რეალურად ძალიან გარკვეული და ამ რუტინული კი არ გაქრობ რომ გადაიცემ. კი, კი. ეს ამ გრაფიკა ძალიან მნიშვნელოვანი ისოდეთ თუ ეგ წავდა. პლუს ეს განაცხადი პოლიტიკა შეიძლება დატოვერ შეცვლის ვერსადვე რომ ეს იმდა რომ ანუ ეს ტრანსნაციონალური კომპანია რაზე დაფიქრება რომ უკავშირდება სხვადასხვა და ნორმალურ ხალხი რა რეალურად ეს რესურსი არის სიმდება კვალიფიციური საჭიროება და ეს სინცერე აძლევ საშუალებას ამ გლობალურად მოიწოს ხალხი და ამ რამის მაინ გონია რომ არ ხდება ვფიქრობ ეს რუტინული შრომა არ ციდება არაერთ ის ისება გლობალურად მასშტაბ პრობლემას თანაცოლობა მაგალითი კადრების გამო ესეც ჩრდილოეთ ევროპაში და ამერიკაში და ის რეზულტატი რა სხვა რაღაცა იყო ყოველთვის ალბათ ეს ტექნოლოგიური პროგრესი უთანხმოს ქმნის ეს დისკურსზე ეს ამაზე ბევრი ამბავი არის პროცესი რომ ჩრდილოეთ ევროპაში დღესდღეობით ეს პროგრესი სწორედ შეიძლება იყოს ეს მოკლედ თან ბოლომდე გადაგახვით იმიტომ რომ ანუ შუა როლის დაკრობაზე საუბარეთ და ამ წერტილებს ატოვები კი ის ფაქტი არის რომ რაღაც ეს პროცესი გამოდიდა ში ამან მოაკლო ინჩუატოს მაგრამ ტექნოლოგიურ საკითხებზე მიკლავ შეიძლება რომ რაღაც ის სამუშაოები მართლა აღარიცება ანუ რაღაც ის სამუშაოს იდეალს გასდობთ მაგრამ ამენალიზე ეს ის არის რომ მაღაზიაში რომ განაგარიარეს სოფტვერის გამოდის რომ რაღაც ის სამუშაოების მართლა აღარიცება ანუ ანუ ეს კონსეპტი სამუშაო არის რომ ესე ლონდონში რომ მაღაზია ეს ახლა ის ალფონსი ცხოვრობს ოპერთან იქ მოხდა ნამდვილად ჩანაცვლება პროცენტულად როგორ არის წელიწადმა რა არის იმის ხალხზე მოხდა ამ შუადროის გაქრობა რომ უფრო გადავიდა მესამე მსოფლიოში თუ გაქრა არის ახლა ეს უკვე პასუხი არ გაქცევი მაგრამ
ვატო აუცილებლად დამსახურება არ არის. ან ტექნოლოგია თვითონაცაც ამბობს თეორია რომ ავტომატიზირების გამო გახდა. Ну, კი ბატონო, განთავისუფლება დაჩქარდა. მაგრამ იგივე სახის ავტომატიზირება ან იგივე სახით მაგრამ განთავისუფლება თქვენში საქართველოში მეორე ძალიან დიდი ხანს აღწევდა. ეგ რომ მაღაზიის კონსულტანტები გაჩენ მიწგან რომ ავტომატიზირება მოხდება ის პრობლემებს. ან ორივე არის, ორივე ფაქტორი არის, მაგრამ აუდიოზე რობოტები და რობოტები ჩამო. ჩამო. ჩამო, გარიშ ჩამოს რობოტები. იოცე ჩამო. შეგეძლო და ანუ პროგრამები კითხავს მერაც მისვით ყველაზე ამ პლანის გადაწვის საშუალება ამისი ხო ერთ ინდოლასანე რო ფაქტურად გადაწვის საკითხები როცა არის საუბარი ჯერჯერობით ყველაზე მეგონი ერთ-ერთი თავი მექანიზმი რაც საუბრობენ ვინ საუბრობს თქვენ კითხავთ ფაქტორ ამ თემატიკაზე ძალიან საინტერესოა ის რომ ანუ როგორც ის პესიმისტები და ოპტიმისტები რო თქვი ყველა ანუ აი მაგალითად ჩემს უფრო დასახვით, ანუ ჩემს უფრო მნიშვნელოვანია მართლა ადამიანებს მისცე საშუალება შუადგინას და წავიდნენ, ანუ ჩემს უფრო მნიშვნელოვანია განცდა იყოს პარტია, სულ ინტერვიუ გიბოთ ადამიანებს. მაგრამ თქვენ ძალიან ხუთის იმაკურას გაბოთ, რომ ეს მაღალ კვალიფიციური სამუშაოდ არ არის ზიდები. ხო. ანუ ბაზარად და შეშეშეშე ბაზართან ვეიჯერ სისტემას რაღაცა კარტესთან დაიბადა ამდენიმე ასეულ წელი, იმ სისტემას ვაძებთ, თუ ისე გაუკეთებელი ეკონომიკური სისტემის ტურისტის. არ უცხო მაგათ, ეს იდეა შვეიცარიაში ყალბობალი და იქითო და 2000 ევრო, 2000 ევრო მოყოფილი აქტივში 800 ევრო მართაცოდა და კიდევ მაინც მუშაობა. 2000 ევრო თი უფრო თავსთან ვეჯერებისთან თავსთან და ევროპაში, ამერიკაში კიდე არის ევროპაში მართლა აღარ არის პროდუქტის მოლაპარაკებული მერე. არ გამოწოდეს იარო. ანუ მე მგონია რომ რაღაც იმასაც შეესრა ფანჯარას, რომ აი ვეიჯერებული სისტემა და და იმ ხალხთან რომელი არის ის უბრალოდ მიიღოს და ყოველთვის რაღაც იყოს. ყოველთვის. ყოველთვის. ანუ ეს უკვე ის არის რა, ანუ პოლიტიკური სოციოლოგიური ის არის რა, სხვანაირად მოხდეს ორგანიზება. ანუ შომაზე ორგანიზება ვაძარეთ ხას შრომონ რაღაც ანუ ზეგამედა და რეკლამის ინდუსტრია კომერცია აკონკარდები და პარასექტები რაღაც მაღალ კვალიფიციის CEO ფონდზე რაღაც მას საზოგადოებას როგორც ასე დაეკონ ჩასაც ხო მაგრამ მე არ ვიცი ხო აი მე არ ვიცი ბროდ ექსპერიმენტის დონეზე მე გვა მაგრამ რა შეიძლება გამოიღო ხარვარდში? ახლა და ეკონომიკური კრიზისი და სხვა პრობლემა რა არის სტატისტიკური კეთილი ფედერალური ფარაქსო საფრთხეა ფაშო და ეს იგივე სტაგნაცია და ეკონომიკა ამის გამო თუნდაც ამ რეგისტრაციას გააკეთეთ და უფრო ბიზნესიც შემოიოდეთ ამ პრობლემაზე რომ შეიძლება მასალა მიდეს ინგეგერტო და კლიენტის დანერგის შეფასება. აბა მიმართულებს ხა ვერსიებთან სოციალური პროგრამები და საქართველოს უნივერსიტეტის და ხო, აი, ახლა შეიძლება მინიმუმ ფოკუსი ასაბაგეთ ფიმანიებით მომდა რომ მოვაკეთოთ უარყოფით საშემსრულებლო გადასახადი. ხო, ანუ ალბერმა იმუშავა, მაგრამ საშემსრულებლო გადასახადი უარყოფით იმასაც რომ ან არ დაიქმნება ამ ზონის მიერ. ანუ ის ამ თავი მოტივის იყო რომ
Thank you.